არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კი სახალხო დამცველად ნათია იმნაძის კანდიდატურას აყენებს. როგორც ორგანიზაცია ემპათიის წარმომადგენელი აცხადებს, ნათია იმნაძე სახალხო დამცველის აპარატში წლების განმავლობაში მუშაობდა და მას ყველა მოწყვლადი კატეგორიის ადამიანის უფლებების დაცვის გამოცდილება აქვს. არასამთავრობო ორგანიზაციებმა უკვე გაუგზავნეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს მიმართვა და ნათია იმნაძის კანდიდატურის განხილვა სთხოვეს. ისინი იმედოვნებენ, რომ პარლამენტი არჩევანს იმნაძის კანდიდატურაზე შეაჩერებს. მისი პიროვნული თვისებები და მასთან მუშაობის გამოცდილება 2006 წლიდან დღემდე მაძლევს იმის საფუძველს, რომ დარწმუნებული ვიყო მის პრინციპულობაში, მის სამართლიანობაში, მისი იმ თვისებაში, რომ მას შეუძლია დაიჭიროს თავისი პოზიცია ყველა კრიტიკულ შემთხვევაში და ასე ვთქვათ, ხარი დაუჭიროს სამართლიანობას. ეს არის საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი, ასევე ძალიან კარგად იცნობს სხვადასხვა სფეროებს, ისეთი როგორც არის ექსპერტიზა, სასამართლო ექსპერტიზა, სხვადასხვა მოწყვლადი კატეგორიის ადამიანების უფლებები. გარდა ამისა, ის პრიორიტეტულ მნიშვნელობას მიანიჭებს სახალხო დამცველის ჩართვას საერთაშორისო მოლაპარაკებებში ოკუპირებულ ტერიტორიაზე ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით.